როგორ მოვსპოთ დეპრესია? ოთხი ნაბიჯი, ყურადღებით მისმინე, სწრაფად ვისაუბრებ. პირველი, იყავი მადლიერი. დაწერე მადლიერების წერილი და გაუგზავნე ოჯახის თითოეულ წევრს. დააფასე მათი მძიმე შრომა შენს მიმართ. მეორე, სწორად და ღრმად ისუნთქე. საჭმლის გარეშე გაძლევ მაქსიმუმ რამდენიმე კვირა, წყლის გარეშე რამდენიმე დღე და სუნთქვის გარეშე რამდენიმე წუთი. სუნთქვა ყველაზე კარგად კურნავს შენს მენტალურ ჯანმრთელობას. მესამე, ივარჯიშე მზის ქვეშ. ყველაზე კარგად სეროტონინს, ანუ ბედნიერების ჰორმონს შენში ათამაშებს ვარჯიში და მზე. და როდესაც ორივე კომბინაციაში იქნება, ორმაგი შედეგიც გექნება. და მეოთხე, დაიწყე ვიდეოების შექმნა სოციალური ქსელებისთვის. ზუსტად ვიდეო გაძლევს იმ აღიარების დონეს, რის გამოც ამ ყველაფერს აკეთებ ცხოვრებაში. მასლოუს პირამიდის პიკზე არის აღიარება, თვითრეალიზაცია. როდესაც გაღიარებს, რაც შეიძლება მეტი უცხო ადამიანი. გამოიწერე ჩვენი არხი, აქ მეტი სარგებელია.